მოგესალმებით. კიდევ ერთხელ ეს ფაციოლო ჩვენ ერთად განმავლობაში ვისაუბრეთ ქართულ ფეხბურთში მიმდინარე მოვლენების შესახებ, მით უმეტეს რომ სასაუბრო მართლაც ბევრია და შევარჩიეთ ორი საინტერესო თემა. მე გეტყვით რომ გაიცემს მეორე ნაწილში ჩვენ ვისაუბრეთ იმ ფეხბურთელების შესახებ და ზოგადად იმ საქმეების შესახებ, სადაც ფეხბურთელები არიან დაზარალებულნი, მათ შორის მწვრთნელებიც, რაც გულისხმობს იმას, რომ მათ გააჩნიათ კლუბების მხრიდან ჯერ კიდევ გაუცემელი დავალიანებები და შესაბამისად ჩვენთან სტუდიაში იქნებიან ჯავა მუჯირი და ბესო აბაშიძე, ფეხბურთელთა უფლებების დამცველები. რაც შეეხება გადაცემის პირველ და მთავარ თემას, დღეს იცით, რომ ფეხბურთის ფედერაციაში გაიმართა აღმასკომის სხდომა, საკმაოდ დაძაბული და დაძაბულად მიმდინარეობდა და საკითხებით შესაბამისად მნიშვნელოვანი იყო და სწორედ ამან განაპირობა ეს ყველაფერი და იქნა მიღებული რამდენიმე პრინციპული გადაწყვეტილება. სწორედ აი ამ აღმასკომის სხდომასთან დაკავშირებით დღეს ჩვენთან სტუდიაში ისაუბრებს საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის იურიდიული სამსახურის ხელმძღვანელი კესო ჩხიკვაძე. კესო, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის, შენ პირველად ხარ ჩვენს ეთერში და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ საკმაოდ საინტერესო საუბარი გამოგვივა, მით უმეტეს რომ საინტერესო და საქმიანი რაც თავარია, მით უფრო რომ სასაუბრო მართლაც ბევრია და მთელ საფეხბურთო სამყარო საინტერესებს თუ როგორ ვითარდებოდა მოვლენები უკანასკნელი დღეების განმავლობაში ამ გარიგებულ თამაშებთან დაკავშირებით და ბუნებრივია დღევანდელი აღმასკომის ხდომის გადაწყვეტილებას. მოდი აი დაწვრილებით რომ ვისაუბროთ, რა საკითხებზე იყო საუბარი, რატო იყო ეს ასე მნიშვნელოვანი და რა გადაწყვეტილება მიიღო აღმასკომმა. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. ყოველთვის გისურვებ წარმატებით ეთერში. დიდი მადლობა. რაც შეეხება დღევანდელი აღმასკომის ხდომას, ეს მეტად ძალიან სამწუხარო ფაქტს ეხებოდა ქართულ ფეხბურთში, ეს არის გარიგებული თამაშების თემა. ჩვენი საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ ბოლო რამდენიმე დღის უკან და ახკვეთ ღონისძიება შეუფარდეს რვა პირს, აქედან ორი მოქმედი ფეხბურთელი იყო. ამასთან დაკავშირებით შეიკრიბა ფეხბურთის ფედერაციის აღმასრულებელი ორგანო, რომელმაც იმჟელა ამ საკითხთან დაკავშირებით და მიიღო გადაწყვეტილება 4 პირთან დაკავშირებით. ეს გახლავთ დავით გენძეხაძე, ორი მოქმედი ფეხბურთელი, ეს არის გოდერიძე, ბურჯანაძე და კლუბის პრეზიდენტი, მოქმედი დირექტორი ოთარ შენგელია. ბატონო, და მე მინდა აქვე ამონარიც წავიკითხო ეს გავსერებული ინფორმაციიდან და შემდეგ განვაგებ საუბარი თქვენთან. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის აღმასრულებელმა კომიტეტმა მორიგ სხდომაზე პრინციპული გადაწყვეტილებები მიიღო. სხდომის დღის წესრიგში პირველ საკითხად შეტანილი იყო საქართველოს ეროვნულ ჩემპიონატში გარიგებულ თამაშებში მონაწილე პირებისა და კლუბების საქმის განხილვა. მსჯელობის შემდეგ აღმასკომი ერთსულულმა ჩამოყალიბდა შემდეგ გადაწყვეტილებაზე და საკმაოდ საინტერესო გადაწყვეტილება, მაგრამ გაცილებით უფრო საინტერესო იქნება ამ გადაწყვეტილების აღსრულება და სწორედ ამ კითხვასაც დაუსვა მე ჩვენ სტუმარს. მაშინ აღმასკომმა სულად გაიზიარა საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის სპორტული სამართლიანობის ჯგუფის წინადადება, რეკომენდაცია და ეროვნულ ჩემპიონატში გარიგებულ თამაშებში მონაწილე ბრალდებული დავით გენძეხაძე საფეხბურთო სამყაროში პერსონა ნონ გრანტად გამოაცხადა. გენძეხაძეს აეკრძალა არა მხოლოდ საფეხბურთო საქმიანობა, არამედ სტადიონზე ყოფნა და ეროვნული ჩემპიონატისა და თუ სხვა საერთაშორისო თამაშებზე დასწრება. კესო, ეს გადაწყვეტილება მე აღნიშნე და დამეთანხმება, ალბათ მე მისთვის გადაწყვეტილება მიღებული იქნა, კი ბატონო, გამოცხადა ადამიანი პერსონა ნონ გრანტად, მაგრამ როგორ უნდა მოხდეს ის, რომ ეს კაცი არ მოხდეს ეროვნული ჩემპიონატის თამაშებზე? ანუ ვინ უნდა გააკონტროლოს ეს და ვის ევალება ეს ყველაფერი? ეს გახლავთ ასე თქვით აპრობირებული მეთოდი უეფაში, ეს არ არის ფეხბურთის ფედერაციის რაღაც კონკრეტული ინიციატივა ამ მიმართულებით. ეს უკვე ხშირად გვესმის ჩვენ ამის შესახებ უეფას მაგალითებიდან. ჩვენ ფეხბურთის ფედერაციამ ამ შემთხვევაში იმოქმედა საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის უფლებამოსილების და თავისი ლეგალიებიდან გამომდინარე. ის პირი, რომელსაც ახლა ჩვენ ვსაუბრობ, დავით გენძეხაძე, არ გახლავთ საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის სამართლებრივი სივრცის წარმომადგენელი, ის არ მუშაობს არც ერთ კლუბში, ამიტომ ის არის დამოუკიდებელი პირი და ფეხბურთის ფედერაციას სხვა მექანიზმი ამ შემთხვევაში რაიმე სანქციის გატარების არ ქონდა და
აქედან გამომდინარე მიიღო გადაწყვეტილება, რომ მას შეუზღუდანება ყველა იურიდიულ და ფიზიკურ პირთან, ფეხბურთის წარმომადგენლებთან ურთიერთობა და ასევე მიიღო გადაწყვეტილება, რომ მას აეკრძალა მატჩებზე დასწრების უფლება, საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის მიერ ორგანიზებულ მატჩებზე, ასევე UEFA-ს მატჩებზე და საქართველოსში UEFA-ს მატჩებზე დასწრების უფლება. გარდა ამისა, ამ მონაცემებს ჩვენ მივაწვდით UEFA-ს და მისთვისაც ეს იქნება, UEFA-სთვისაც ეს იქნება პერსონა ნონ გრატა. ანუ მასაც აეკრძალება შესაბამისად მატჩებზე დასწრების უფლება. როგორ ხდება მსგავს შემთხვევაში, როგორ კონტროლი დაესწრება თუ არა ეს პირი ნებისმიერ მატჩს? ამის მოვალეობა პირდაპირ ეკისრება იმ მატჩებს, მასპინძლებს, მასპინძელ კლუბს, მასპინძელ ქვეყანას, რომელსაც თამაშს ორგანიზებას უწევს, გარდა ამისა იმ პირებს, რომელიც მატჩის ორგანიზატორები არიან, რომელიც მატჩის დირექტორს, ყველა იმ ოფიციალურ პირს, რომელიც მატჩის ორგანიზება ევალება და მის პირდაპირი მოვალეობა, თუ კი აღმოაჩენს ამ პიროვნებას მატჩის დროს სტადიონზე, აუცილებლად უნდა გაატაროს შესაბამისი ღონისძიება, მან უნდა, ანუ ამ პირმა უნდა დატოვოს სტადიონი, მას აქვს ოფიციალურ პირებს აქვს უფლება, რომ აღმოჩენის შემთხვევაში შეაჩეროს მატჩი და გაატაროს ყველა ღონისძიება იმისა, რომ პირმა დატოვოს სტადიონი, რომელზეც სანქცია ვრცელდება. კი ბატონო, მე ნუ ბუნებრივია ხო მიჩდება გარკვეული კითხვები ამასთან დაკავშირებით. კარგი, ნუ მე ისმის, რომ შეიძლება ყველა პოლიციელმა არ იცოდეს, როგორ გამოიყურება ეს ადამიანი და თქვათ შევიდეს სტადიონში. ბუნებრივია იქ ფოტოებს არავინ გამოფენს, ხო ალბათ სტადიონზე, რომ არ დაუშვან ეს კაცი რომ ჩემპიონატის მატჩებზე. გასაგებია, მე მესმის, რომ 50,000 და 100,000 კაცი და თუნდაც 20,000 ადამიანი როცა ესწრება მატჩს, ძალიან ძნელია გააკონტროლო ეს პიროვნება აღმოჩნდება თუ არა სტადიონზე, მაგრამ თუ კი აღმოჩენის შემთხვევაში უნდა გაატაროს მას, რა ქვია, სანქცია. ანუ უნდა შეაჩეროს თამაში, ან გაატაროს ყველა ღონისძიება, რომ პირმა სასწრაფოდ დატოვოს სტადიონი. მაგრამ თავისთავად ახლა გარანტია იმისა, რომ ეს პირები აღმოაჩენენ და დაინახავენ, შენიშნავენ ამას, ამის რა თქმა უნდა არ არსებობს. მაგრამ თუ კი გახდა ცნობილი პიროვნების არსებობა სტადიონზე, მაშინ ამ შემთხვევაში მან და იმოქმედოს სანქციის შესაბამისად. თუმცა ეს ერთგვარი მაგის არ თქვით ვისაუბრეთ, რომ არ არის ამის გარანტია, რომ პირი დაესწრება თუ არა მას, მაგრამ გარდა ამისა ეს არის ერთგვარი დისკომფორტი პიროვნებისთვის. მან ფაქტიურად დამალულად უნდა მოახერხოს მატჩის ყურება, მასზე დასწრება და ეს არც ისე სასიამოვნოა პიროვნებისთვის, რომ ის მუდმივად უნდა იყოს დამალ მდგომარეობაში, რომ მისი არსებობა არ აღმოაჩინონ სტადიონზე. კი ბატონო, მე მაინც უნდა გკითხოთ თქვენ, ეხლა მე მესმის, რომ ნუ ამ ადამიანს ვთქვათ არ დაუშვებენ ეროვნული ჩემპიონატის მატჩებზე, შეიძლება აღმოაჩინონ და შესაბამისად დაატოვებინონ ტერიტორია, მაგრამ მიგაჩნიათ თუ არა, რომ ეს ვთქვათ აი ეს ქმედება, ვთქვათ ამ შემთხვევაში კონკრეტულად ეს პუნქტი, რომ იგი არ დაუშვან ეროვნული ჩემპიონატის მატჩებზე, გარკვეულწილად თუ კი მას, ანუ მე იქით მივდივარ, რომ თუ კი მას სურს ამ მსგავსი ვთქვათ ქმედებების განხორციელება და ჩატარება, ამის სულაც არ არის საოცრებელი, რომ თქვათ უშუალოდ დაესწროს რომელიმე წვილის შეხვედრას, ანუ მას შეუძლია ეს აბსოლუტურად სხვა ფორმებით განხორციელოს ეს ყველაფერი. ბუნებრივია, ეს არ არის ისეთი სანქცია, რომელიც აღკვეთავს პირის ცდელობას იმის, რომ მსგავსი ქმედება გაიმეოროს, მაგრამ ეს არის ის უფლება მოსილებია, რომელიც ფეხბურთის ფედერაციას ამ ეტაპზე გააჩნია, თუმცა თუნდაც სისხლის სამართლებრივი დევნაც რომ ბრალის რომ დაუმტკიცონ დავით გენძეხაძეს, მოიხადოს საჟელი ან პირობითი საჟელი, ნებისმიერ შემთხვევაში არსებობს ხომ იმის ალბათობა, რომ პირმა გაიმეოროს დანაშაული. უნებრივია ამ შემთხვევაში არსებობს ამის ალბათობა, რომ შეიძლება ნებისმიერმა პირმა დანაშაული გაიმეოროს, მაგრამ სხვა პრევენციის საშუალება ამ ეტაპზე ფეხბურთის ფედერაციას არ გააჩნია და არც იმის გარანტია არ არსებობს, რომ ეს პირი მსგავს ქმედებას გაიმეორებს თუ არა. მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს გადაწყვეტილება, როცა ფეხბურთის მართველი ორგანო იღებს გადაწყვეტილებას, რომ პირს აუგრძელა სტადიონზე შესვლა ნებისმიერი საფეხბურთო სამსახური საქმიანობის განხორციელება, ბუნებრივია ეს უნდა იყოს პიროვნებისთვის ძალიან ძიმე გადაწყვეტილება, თუ მას უყვარს, თუ რა ვიცი, ხო უყვარს თუ არა ფეხბურთი, ამაზე უკვე აღარ ვილაპარაკებთ, მაგრამ ეს არის ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც ფაქტიურად მასზე უნდა მოახდინოს ზეგავლენა, თუმცა გარანტია არც ერთ შემთხვევაში არ არსებობს, არც ფეხბურთის ფედერაციის გადაწყვეტილების შემდეგ და არც სისხლის სამართლებრივი დევნის განხორციელების შემდეგ. კი ბატონო, კესო, მე აუცილებლად უნდა გკითხო, იმიტომ რომ ძალიან სამწუხარო ფაქტები დაფიქსირდა, თუნდაც იგივე გავიხსენოთ საჯების ანუ ჩართულობით ეს გარიგებული მატჩები, უამრავი თემა იყო წინაზე ფეხბურთის
გამგრძელების მიერ განხორციელებული საერთოდ გაურგებარი მეტი აუტის ჩამოწოდება და ასე შემდეგ, ნუ დეტალებში არ შევალ. Უბრალოდ და პლუს ეხა კიდე დაემატა ეს. მე მაინტერესებს, ანუ ამ გარიგებული თამაშების შესახებ, ინფორმაციის მოგროვება, ინფორმაციის მოპოვება და შესაბამის უწყებებში თქვათ გადაგზავნა ამ ყველაფრის. ეს არის რეალურად ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ პრაქტიკულად გამოდის ეჭვის დონეზე, ეჭვი ჩდება და ამ ეჭვის საფუძველზე მერე უკვე იწყება რაღაცა რეაგირება ამა თუ იმ მატჩის ირგვლივ. სამსახური, რომელსაც კონკრეტულად ეხება აი ამ მიმართულების განხორციელება. ფეხბურთის ფედერაციაში უკვე რამდენიმე წელია მოქმედებს, მეორე წელი თუ მესამე ზუსტად არ მახსოვს. ეს არის სპორტული სამართლიანობის სამსახური, რომელსაც ხელმძღვანელობს ბატონ ვაქარ ჟორდანია, რომლის წევრიც მე გახლავართ. ამ სამსახურს ევალება პირდაპირ მოვალეობა, რომ მიიღებს თუ არა ის ინფორმაციას, თავის უფლებამოსილების ფარგლებში გაატაროს შესაბამისი ღონისძიება. ასევე ჩვენი სამსახური იღებს უეფა-დან რეპორტებს, სადაც გამოთქმულია ის ეჭვის, სავარაუდო ეჭვი კონკრეტულ თამაშთან დაკავშირებით. ფეხბურთის ფედერაციის ორგანოს, კერძოდ სპორტული სამართლიანობის ჯგუფის პირდაპირ მოვალეობა, პირზე, რომელზეც გამოთქმული არის ეჭვი, დაიბაროს ფეხბურთის ფედერაციას, შესაბამისი აწარმოს ყველა ეს ღონისძიება, რომელიც უფლებამოსილებას ფეხბურთის ფედერაცია, ანუ ფეხბურთის სამართლებრივი სივრცე იძლევა. მოგეხსენებათ ჩვენ, რომ ჩვენ არა ვართ საგამომძიებლო ორგანო, ჩვენი უფლებამოსილება ამ მიმართულებით შეზღუდულია, ჩვენ მხოლოდ შეგვიძლია მივიღოთ ინფორმაცია და ჩვენი უფლებამოსილების დონეზე განხორციელოთ ამ შესაბამისი ღონისძიება და თუ ეს ღონისძიება იძლევა იმ საფუძველს, რომ არსებობს აქ სისხლის სამართლის დანაშაული, ვაცნობოთ შესაბამის ორგანოებს. კი ბატონო, თქვენ თავად ახსენებთ, შესაბამისი ორგანოები, თანამშრომლობა შესაბამის ორგანოებთან, სტრუქტურებთან, რამდენად მჭიდრო ურთიერთობები გაქვთ და რამდენად მჭიდრო გაქვთ თანამშრომლობა ამ თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. Ну, ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ კონკრეტულად უკვე გარიგებულ მატჩებს. Როცა გარიგებულ მატჩებზე საუბრობთ, ეს არის ჩვენი კანონმდებლობის საფუძველზე, ეს არის სისხლის სამართლის დანაშაულის კატეგორიას მიეკუთვნება. ბუნებრივია სახელმწიფოს თავისი პრეროგატივის, თავისი უფლებამოსილების ფარგლებში და კერძო ძალოვანი სტრუქტურები უნდა ახორციელებდნენ ამ ფუნქციას და ფაქტია, რომ ახორციელებს. ჩვენი მოვალეობა ამ შემთხვევაში არის თანამშრომლობა ფედერაციის და შინაგან შესაბამისი სტრუქტურების, ანუ ძალოვან სტრუქტურებს გულისხმობ, რომ მოხდეს ინფორმაციის გაცვლა და მოხდეს თანამშრომლობა. ჩვენ ფეხბურთის ფედერაცია არის სპეციფიკური ორგანიზაცია, შეიძლება ჩვენი მიწოდებული ინფორმაცია ხშირ შემთხვევაში ვერ გამოდგეს, ანუ შინაგან საქმეთა სამინისტროს პროკურატურისთვის მტკიცებულებად, მაგრამ თანამშრომლობა არის მექანიზმი იმისა, რომ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით მოხდეს განხილვა და შესაბამისად ღონისძიების გატარება. ამ მიმართულებით ჩვენ უკვე ორი წელიწადია ფედერაცია თანამშრომლობს შინაგან საქმეთა სამინისტროსთან. ჩვენ მუდმივად ვართ, ღიად ვაცხადებთ ამას, რომ გახსნილია ფეხბურთის ფედერაცია ყველა ინფორმაციისთვის, რაც მისთვის ხელმისაწვდომია. როგორც კი გამოითქმება ეჭვი კონკრეტულ თამაშთან დაკავშირებით, აქ არაერთმა ერთ-ერთმა კლუბმა უკვე ისაუბრა, რომ ამასთან კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით ნაცნობა ფეხბურთის ფედერაციას. ყოველი ფაქტის ცნობის შესახებ ინფორმაცია მიდის ფეხბურთის ფედერაციიდან შინაგან საქმეთა სამინისტროში, ასევე წერილებს უგზავნით ჩვენ კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით, გამოთქმულ ეჭვთან დაკავშირებით პროკურატურას, მაგრამ მოგახსენებთ, რომ ეს არ არის ასე მარტივად გასახსნელი საქმე, ეს არის საკმაოდ რთული. ამ ეტაპზე მხოლოდ ის მონაცემებია, რომელიც ჩვენ უკვე გახმაურებული ფაქტების სახით ვიცით, თუმცა თანამშრომლობა ჩვენ შორის მიდის. ჩვენ ბოლო წერილითაც ვაცნობთ, რომ თუ ჩვენ მზად ვართ რეპორტები, რომელიც ფეხბურთის ფედერაციაში მოდის, მივაწოდოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მათთან თანამშრომლობა იქნება მთავარი ღერძი აი ამ პრობლემის დაძლევისთვის, იმიტომ რომ სოფლიო მაგალითებიდან გამომდინარე შემიძლია თქვა, რომ არსეთ ქვეყანაში, სადაც კი მსგავსი პრობლემა არსებობს, ეს ფეხბურთის ფედერაციის რა თქმა უნდა ჩარევით უნდა აღმოიფხვრას, მაგრამ პირდაპირი მოვალეობით და პირდაპირი შესრულებით ეს არის ძალოვანი სტრუქტურების დიდი დახმარებით და მათი ძალისხმევით უნდა აღმოიფხვრას ეს საქმე, იმიტომ რომ ნებისმიერი მსგავსი საქმე მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში სწორედ პროკურატურის და სწორედ ძალოვანი სტრუქტურების მიერ არის გახსნილი. კი ბატონო, ჩვენ გვაქვს კომენტარი ბატონი მურად ანჯაფარიძის, რომელიც მან გააკეთა აღმასკომის წევრის, რომელიც მან გააკეთა აღმასკომის წევრის დასრულების შემდეგ. შეგვიძლია მოვისმინოთ ეს კომენტარი და შემდეგ განაგზავნოთ საუბარი კესოსთან. მოსკომა მიიღო გადაწყვეტილება თაღლითურ ტოტალიზატორის თაღლითურ სქემაში გარიგებულ თამაში მონაწილეობისათვის. ის გუნდები, რომლებიც არიან მხილებულები შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ, გუნდები და მოთამაშეებს შეუჩერდათ უფლებამოსილება და იმ
ბრალის წარდგენის შემდეგ თამაშებში საერთოდაც აგება. Ეს გახლავთ მურად ანჯაბარიძის კომენტარი აღმას კომისიონის დასრულების შემდეგ. ესო, მე მინდა აუცილებლად კითხო. აი ამ შემთხვევაში ჩვენ ვისაუბრეთ გარკვეულ წერას, რომ ჩვენ გვაქვს რაპორტები თქვა UEFA-დან, შემდეგ ეს რაპორტები მუშავდება მიდის სხვადასხვა უწყებაში და შემდეგ იწყება ამ მიმართულებით გამოძიება. თვითონ ფეხბურთის ფედერაცია აი ამ შემთხვევაში რა კანონებით ხელმძღვანელობს და რა მიმართულებით ცდილობს ამ ყველაფერს აღმოფხვრას? ფეხბურთის ფედერაცია ამ შემთხვევაში თავის ფეხბურთის ფედერაციის სამართლებრივი ბაზის გამოყენებით ხელმძღვანელობს. შესაბამისი მუხლს არეგულირდება სადისციპლინო კოდექსში, ეს არის 126 მუხლი, სადაც გაწერილი არის ყველა ნიუანსი, რაც შეიძლება იყოს დაკავშირებული გარიგებულ თამაშებთან. მათ შორის არის, როცა მტკიცებულების მაღალი ალბათობა არსებობს, საუბარია ამ მუხლში იმ შემთხვევაზე, როცა არ არის მტკიცებულებები და არსებობს ვარაუდი, ანუ ეჭვის საფუძველზე. ასევე როგორ ხდება ფედერაციაში, როგორ უნდა ხდებოდეს ფედერაციაში მსგავსი ინფორმაციის მოწოდება და ყველა ნიუანსი, რომელიც შეიძლება იყოს დაკავშირებული გარიგებულ თამაშებთან, ეს რესტრიქტდება სადისციპლინო კოდექსის 126 მუხლის შესაბამისად. აქედან გამომდინარე სპორტული სამართლიანობის ჯგუფი, რომელსაც ამ შემთხვევაში ჩვენ წარმოვადგენთ, მიწოდებული ინფორმაციიდან გამომდინარე და დამუშავებული ინფორმაციას აწვდის სადისციპლინო კომიტეტს და სადისციპლინო კომიტეტი შესაბამისად იღებს სანქციას. მაგრამ მე დაუბრუნდები ძველ თემას. ამ შემთხვევაში ეს არ არის საბოლოო გადაწყვეტილება, რაც მიიღო აღმასრულებელმა კომიტეტმა. ამასთან დაკავშირებით ფეხბურთის ფედერაციის სპორტული სამართლიანობის ჯგუფი მუშაობს, ასევე ჩვენ ველოდებით შესაბამის გამოძიების დასრულებას და ყველა მონაცემების და შეგროვების შემდეგ ეს გადაეცემა სადისციპლინო კომიტეტს და მოხდება საბოლოოდ გადაწყვეტილების მიღება. ეს არის დროებითი გადაწყვეტილება, რომ მათ შეეზღუდათ უფლებამოსილების განხორციელება კონკრეტული გადაწყვეტილების მიღებამდე, ანუ გამოძიების დასრულებამდე, შესაბამისი მოკლევის დასრულებამდე, შესაბამისი ორგანოების მიერ, ასევე სპორტული სამართლიანობის ჯგუფის სამუშაოს დასრულების შემდეგ ეს ყველა დოკუმენტაცია გადაეცემა სპორტული სამართლიანობის სადისციპლინო კომიტეტს და სადისციპლინო კომიტეტი უკვე ჩვენგან მიწოდებული მასალების შესაბამისად მიიღებს გადაწყვეტილებას. აუცილებლად მინდა ამ თემის გაგრძელება და რახან ჩვენ ამ საქმეებზე დავიწყეთ საუბარი, აუცილებლად მინდა კითხოთ, რა თქმა უნდა მე ვერ არ მაქვს უფლება გთხოვოთ რაღაც კონკრეტული სახელები, გვარები და ასევე კლუბები და დაასახელოთ და ბუნებრივია ეს ყველაფერი, მაგრამ უბრალოდ მაინტერესებს დღეს თუ არის წარმოებაში რაიმე მსგავსი სახის საქმე და შესაბამისად აი რა მიმართულების საქმეა, ვთქვათ, ეხება მხოლოდ კლუბებს, ვთქვათ, თუ ფეხბურთელებს თუ როგორ არის კონკრეტიკის გარეშე, რა თქმა უნდა, სახელებს და გვარებს ბუნებრივია დაასახელოთ. ჩვენი სამსახურის ამ დღეისთვის განიხილავს ერთ-ერთი კლუბის შესახებ ინფორმაციას, ეს გახლავთ UEFA-ს რეპორტების შესაბამისად მოწოდებული ინფორმაცია. ჩვენ სავარაუდოდ ალბათ კონკრეტულ კლუბთან დაკავშირებით სადისციპლინო კომიტეტს მასალებს გადავცემთ. ამ ეტაპზე ჩვენ ვაწარმოებთ მათთან მოლაპარაკებას, ანუ ვიღებთ ინფორმაციას და მიღებული ინფორმაციის შემდეგ ჩვენ უკვე გადავცემთ ამას სადისციპლინო ორგანოს. კი ბატონო, კარგი, მე მოდით, ნუ ბუნებრივია ამ თემას ძალიან ისეთი მკაცრი რეაქცია მოყვა საფეხბურთო წრეების მხრიდან და ეს აბსოლუტურად გასაგებია, იმიტომ რომ სხვაგვარად არ შეიძლება, ისედაც რთული და მძიმე ვითარებაა და კიდე დამატებით ეს შავი ლაქა ქართულ ფეხბურთში მე მთვლი რომ აბსოლუტურად გაუმართლებელია. არის ძალიან ბევრი მიმართულება, რის გამოც შეიძლება ადამიანმა მსგავსი ქმედება ჩაიდინოს. ნუ ერთ-ერთი ცხადია არის ის, რომ თქვათ თანხა გაცილებით უფრო გაიზარდა საკუთარი ბიუჯეტი. მე მაინტერესებს, აი როგორ ფიქრობთ, თქვათ, რით შეიძლება იყოს განპირობებული ეს ყველაფერი? თუმცა მე კიდევ ერთხელ მინდა თქვა რა, რომ ეს არ არის მხოლოდ ქართული ფეხბურთის და ქართულ საფეხბურთო სამყაროს ტკივილი და მწუხარება, იმიტომ რომ მსგავსი რამ ხდება ძალიან ბევრ ქვეყანაში. რა მოძრავებთ ადამიანებს, რომლებიც აი ასეთ საქმეებში არიან ჩართული? აბსოლუტურად გეთანხმები, ეს არის მსოფლიოში პრობლემა, სხვადასხვა ქვეყანაში ამას საფუძველი შეიძლება იყოს სხვადასხვა მიზეზი. შეიძლება ვთქვათ, რომ სოციალური პრობლემა ამას განაპირობებს, რა თქმა უნდა, მაგრამ ვერ დაგეთანხმები ერთრამეში, რომ ამაზე მძაფრი რეაქცია ჰქონდა ფეხბურთის სამყაროს. მე ვფიქრობდი, მე უფრო ველოდი, რომ მეტად მძაფრი რეაქცია ექნებოდა. მე თქვენი კოლეგებისგან, ასევე იურისტებისგანაც მოვისმინე შეფასება იმასთან დაკავშირებით, რომ ეს
არის მცირე ხელფასის გამო გამოწვეული, აქ საუბარი იყო 400 ლარიან ხელფასზე, 500 ლარიან ხელფასზე და ამის გამო შეიძლება ფეხბურთელმა გადაწყვიტა გარიგებულ თამაშებში მონაწილეობის მიღება. ნებისმიერ შემთხვევაში, როცა პიროვნებას იჭერენ და მას კონკრეტულ ბრალს წაუყენებენ, ის მაგალითად ქურდობასთან დაკავშირებით, ნებისმიერ ყაჩაღობასთან დაკავშირებით, მაშინ ჩვენ არ გვიჩდება შეკითხვა, აქვს თუ არა მას მძიმე სოციალური მდგომარეობა, აქვს თუ არა ყოფნის თუ არა მას 450 ლარი ხელფასი, ან აქვს კი საერთოდ ხელფასი. ამ შემთხვევაში ჩვენ თვითონ საზოგადება არასწორად უდგებით ამ საკითხს. მე ჩემ პირად აზრს მოგახსენებთ, მე ვფიქრობ, რომ აქ ჩვენ მიჯნავთ ერთი ტიპის დანაშაულს მეორე ტიპის დანაშაულისგან. ჩვენთვის მისაღები არის დაუშვათ ნაწილობრივ რაღაც მომენტში საუბრიდან გამომდინარე ჩანს, რომ ნაკლებად მცირეა დანაშაული, როცა ეს ფეხბურთშია და კომერციული გარიგება ქვია, მაგრამ გაცილებით მძიმეა დანაშაული იგივე კომერციულ გარიგებას ნებისმიერ სამოქალაქო ურთიერთობაში. ჩვენი დამოკიდებულება ამის მიმართ არის ცოტა სხვანაირი. ზუსტად ისევე უნდა იყოს აკმული ეს დანაშაული, როგორც არის ქურდობა, როგორც არის ყაჩაღობა და ნებისმიერ სივრცეში, ნებისმიერ გარემოებაში ჩადენილი კომერციული გარიგება. ამიტომ, რა თქმა უნდა, სოციალური მდგომარეობა მოქმედებს იმაზე, რომ დანაშაულზე, მაგრამ აქ რომ განსაკუთრებული შემთხვევა ფეხბურთში და აქ ეს ნაწილობრივ საპატიო, მე მგონია, რომ არასწორი შეფასებაა. ეს არის მძიმე დანაშაული. თქვენ ამ ტელევიზიაში ჩვენ მოусმინეთ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეს, რომელსაც შეფასება გააკეთა ამ ფაქტთან დაკავშირებით და მან ისაუბრა, რომ ეს მოტივაცია სპორტულ მოტივს, სპორტსმენებზე მოტივაციაზე აისახება. აბსოლუტურად ცალსახად ვეთანხმები, მაგრამ მეორე მხრივ ეს ამასთან ერთად არის გულშემატკივრის წინაშე ჩადენილი დანაშაული. აქ ჩვენ როცა ვსაუბრობდით დაბალ ხელფასზე, რომელიც 450 ლარი შეიძლება ჩხერიმელას ფეხბურთელს, სადღაც ხარაგაულის რომელიმე სოფელში აქვს და ეს შეიძლება მცირედ მიგვაჩნია, მაგრამ იგივე რაიონში, იგივე სოფელში შეიძლება მთელი სოფელი ისე მოიაროთ, რომ 450 ლარი ვერ იპოვოთ, მაგრამ იგივე სოფლის წარმომადგენელი მიდის და მას გულშემატკივრობს თავის კლუბს. ამდენად ეს სპორტული მოტივაციას კი არა, ამასთან ერთად არის გულშემატკივრის ერთგვარი ღალატი, მოტყუება, ეს არის გულშემატკივრის ქურდობა, წინაშე ჩადენილი ქურდობა და ეს არის ძალიან ძიმე დანაშაული. საზოგადოებაც უნდა იყოს ადეკვატური შეფასების დროს, რომ ეს ანალოგიური დანაშაულია და ანალოგიური სიმძრაფით აღიქვას როგორც სხვა ტიპის დანაშაული. კი ბატონო, მე აუცილებლად მინდა კითხოთ, მაგრამ ერთი მომენტიც არის. როცა ჩვენ საუბრობთ დაბალ ხელფასზე, ბუნებრივია შეიძლება ეს იყოს ამის მიზეზი. ამასთან ერთად ყველაზე მთავარი მგონია, რომ შეიძლება ამას განპირობებული იყოს დაურიგებელი ხელფასების პრობლემა. ძირითადად შეიძლება ამან ასახვა პოვოს, მაგრამ ცალსახად უნდა თქვათ, რომ ეს ვერაფრით ვერ იქნება, გამართლება არ იქნება და ეს უნდა დაუგმოთ ისე როგორც სხვა ტიპის დანაშაული. კი ბატონო, და ჩვენ ანა დასასრულის კონა დავიდეთ, მე აუცილებლად უნდა კითხოთ განცხადებებთან დაკავშირებით, რომელიც ბატონმა ლეკოკაიამ გააკეთა სანაიას ეთერში. იქაც იყო საუბარი ამ გარიგებულ თამაშებთან დაკავშირებით, ალბათ გაქვთ ინფორმაცია იქ რა თემებზე იყო საერთოდ მის მიერ გაკეთებულ განცხადებების თაობაზე, თუ შეგიძლიათ რაიმე გვითხრათ. აქ ზესტაფონთან დაკავშირებით ზოგადად ვისაუბრებ, რომ როცა ხდება მიღება ნებისმიერი პირი, ოფიციალური პირი, საფეხბურთო კლუბი, იურიდიული თუ ფიზიკური პირი, ცნობს რაიმე ფაქტს. ამის მოწოდებას აქვს თავისი სპეციფიკა. ეს ღია ეთერით კი არა, ის უნდა გაკეთდეს წერილობით ფეხბურთის ფედერაციაში და თუ ბატონ ილია კოკაიას რაიმე კონკრეტული მონაცემები გააჩნდა ამ კონკრეტულ მატჩთან დაკავშირებით, აუცილებლად უნდა ჩატარებულიყო მატჩი. ეს მატჩი უნდა აყვანილიყო ყურად ღების ქვეშ და შესაბამისი გადაწყვეტილება შემდეგ უნდა მიიღო ფეხბურთის ფედერაციას იმ მონაცემების დაყრდნობით, რომელიც მიაწოდა ფეხბურთის ფედერაციას. ილია კოკაიამ თუ ასეთ ინფორმაცია მიაწოდა და განხილული მატჩი ჩატარება იქნებოდა ყველაზე უკეთესი ამ ფაქტის დადასტურება, რაც ბატონმა ილია კოკაიამ თუ მიაწოდა ეს ფეხბურთის ფედერაციას, მაგრამ მსგავსი რამე არ მოხდა. თუმცა მსგავს შემთხვევაში, როცა ჩვენ საუბრობთ ზესტაფონის მიერ ფეხბურთის ფედერაციას არაერთხელ დასმულ საკითხს, რომ არის თუ არა იფლობს თუ არა კლუბი ან ამ შემთხვევაში ზესტაფონი კონკრეტულ მატჩთან დაკავშირებით რაიმე და აქვს თუ არა მას რაიმე ეჭვი თამაშთან დაკავშირებით, ჩვენ როგორც კი ვიღებთ და მიგვიღიან მისგან, ანუ ზესტაფონისგან კონკრეტული წერილი, ყველა წერილის პასუხად ჩვენ მას მონაცემებს ვაგზავნით, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში, ასევე ვაგზავნით პროკურატურაში. იმ თემებზე, რომელზეც უკვე ისაუბრა ბატონმა ილიამ თქვენ ამ ტელევიზიაში, ყველა კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით ჩვენ შეტყობინება გავაგზავნეთ შინაგან საქმეთა პროკურატურაში. და ალბათ არ მიიჩნია
არიყო ეს მტკიცებულებებზე, არიყო შესაბამისი ფაქტები წინააღმდეგ შემთხვევაში მსვლელობა მიეცემოდა ამბავად. ხო, რომ ფეგურის ფედერაცია თავად ვერ დაიწყოს გამოძიების ჩატარებას, ეს ბუნებრივია. ცხადია, მას უნდა კონდეს რაღაცა ფაქტი, რომელიც უნდა გადააგზავნოს შესაბამის უწყებაში და შესაბამისმა უწყებამ უნდა აწარმოოს უკვე საგამოძიებო სამუშაო. ამდენად ძალიან მნიშვნელოვანია და თქვენ ღია ეთერს მე გამოვიყენებ იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ ვთხოვ შესაბამის სტრუქტურა, შესაბამის ორგანოებს, რომ ჩვენთან თანამშრომლობა არის ამისი ამ პრობლემის დაძლევაში ძალიან მნიშვნელოვან წილად გამოჯობესებს ამ პრობლემის დაძლევას და კიდევ ერთხელ ვთხოვ მადლობას მოახსენებ იმისთვის, რომ თანამშრომლობთ და მე მაქვს იმედი, რომ შესაბამის სტრუქტურების თანამშრომლობის შედეგად მხოლოდ და მხოლოდ ძალოვანი სტრუქტურების თანამშრომლობასთან შეუძლია ამ პრობლემის დაძლევა. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ვიქნებით იმ მდგომარეობაში, რომელშიც ამ სამწუხაროდ ამჟამად ვართ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მე მაგრამ შეგახსენებთ, რომ გაცემის პირველ ნაწილში ჩვენ საუბრობდით ფედერაციის იურიდიული სამსახურის ხელმძღვანელთან კესო ჩხიკვაძესთან, საუბრობდით დღეს გამართული აღმასკომის ხდომის შესახებ, რაც ეხება გაცემის მეორე ნაწილს, არანაკლებ საინტერესო თემა გვექნება, თემა, რომელიც შეეხება ფეხბურთელთა უფლებების დაცვას. ჩვენ ვისაუბრებთ იმ ფეხბურთელებზე, რომლის მიმართაც კლუბებს ჯერ კიდევ აქვთ გაუცემელი თანხები, დავალიანებები და შესაბამისად ჩვენთან სტუდიაში თუმრად იქნებიან ჯავა მუჯირი და ბესო აბაშიძე, ასე რომ ორ წუთში ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ვიქნებით და გვაუბრებთ საკმაოდ საინტერესო საუბარებს.